ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე, ნუმეროლოგიაზე, რომლის გაგონებაზეც ბევრი ახლა შეკრთით ალბათ და ცოტა სკეპტიკურადაც კი გვიყურებთ და უსმენთ, მაგრამ საბოლოო ჯამში დარწმუნებული ვარ, რომ ყველას ძალიან გვაინტერესებს. ზოგადად, რა არის ნუმეროლოგია, რა მაგია აქვს ციფრებს და რატომ არსებობს ამ ქვეყანაზე ნუმეროლოგები, ვისთან ძალიან დიდი რიგები დგას, რომ რაღაცაა ჩვენი ცხოვრება უფრო ჰარმონიული იყოს. ჩვენი სტუმარია ნუმეროლოგია, ასევე ვენგო ლომთაძე, რომელიც დღეს ნათელს მოხფეს ამ ციფრების მაგიას, ხო? Salam. Salam. Maqurebels, nu, ratkoma unda usamzimro metsruliat sakartvelos tragedia. Rat sheikhoba numerologias. Es aris stavleba tsifrebis shesakheb. Tu rogor agvikvamt da ra roli aks chven chorobashi tsifrebs. Ai magalitad chven khshirad urebt saats, magram saati ar ganapirobebs dros. Kho saati ro auriot, dro mains tavisi tkava. Magram saati chven kargad aghutsert, ra droa vitsit sad miudivart, romelze unda viqot da ase shemdeg. Orientatsiashi gvekhmareba saati. Gvekhmareba orientatsiashi, gvekhmareba interpretatsiashi da sakutar tavis uket gatsnobashi. Es chven erti sistemashi vtskhovrobt da tsifrebi qvelaze pirveladi aris, romelits asakhavs ai sistemis tavisebureobs. Numerologias pirvelogshi viqenebt imistvis, rom gavitsnot sakutari tavi. Ეს გველაპარაკება ჩვენზე, აი ვინ ვართ ჩვენ და ადამიანმა თუ არ იცის ვინ არის თვითონ, ხო, ეს იგივეა რომ ხეს არ კონდეს ფესვები გათქმული. ისე დღეს ძალიან ბევრი სხვადასხვა სწავლება იქნება, ეს თუ მეცნიერება მუდმივად მიგვითითებს რომ ვისწავლოთ ჩვენი თავი, მაგრამ ციფრები ეს რაღაცა ზუსტი მეცნიერება, მათემატიკა, რაზეც შესაძლებელია იდგეს ჩემი არსი როგორც ადამიანის? ეს არის დიდი განცი, რომელიც შეუძლია ადამიანმა რომ აღმოაჩინოს საკუთარი თავი. ყველაფერი იწყება სწორედ აქედან. ის რესურსები, რასაც პოულობთ, რომ განვითარდეთ, წინ წავიდეთ, მივაღწიოთ წარმატება სიყვარულში, კარიერაში, არ აქვს მნიშვნელობა, ხო? იწყება საკუთარი თავიდან. ციფრები გვეუბნება ამის შესახებ, თუ სად არის შენი ძლიერი მხარე, სად არის შენი სუსტი მხარე, რა შეგვიძლია იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გამოვაკეთოთ. რატო რა მიზეზი ქონდა თქვენ რომ დაინტერესდით ამით? რაღაცას გამოხო დაინტერესდით არა? ბატონო, მე განათლებით ვარ ფსიქოლოგი და ადამიან შესახებ ყველა სწავლებას მივედმოვედი, მათ შორის ასტროლოგიასაც და ბევრ სხვა მიმართულებასაც და ნუმეროლოგია არის ყველაზე ეფექტური და მარტივი ენით გეუბნება ადამიანზე. იმიტომ რომ ადამიანი ჩემთან რომ მოდის, მე რაღაცით თუნდა დაიწყო, ვიხელმძღვანელო. აი მოვედი მე თქვენთან და დაიწყეთ, აბა. კი ვარ კონდაპირეთში, მაგრამ რა გითხრათ? თქვენი დაბადების თარიღი 26 ოქტომბერი 1972 წელი. სხვადასხვა მე რომ ვიკითხე თქვენი დაბადების თარიღები, ძალიან საინტერესო სინქრონი აღმოაჩინე, რომ 26, 27 და 28. უი, ასე ჩავეწყვეთ? 28-ში ხარ დაბადები? კი. 26, 27, 28. ასე დაკვირვულ ხარ, მაგრამ ამასაც მნიშვნელობა აქვს, იმიტომ როცა რაღაც ერთიანი სისტემა იქმნება, იქ რაღაც სინქრონი არსებობს. ანუ ჩვენ ეს ჰარმონია გვა? კარგი ტანდემი გაქვთ. ნუ თავისებური იქვე ვართ რა. ხო, ნანიკო, თქვენ რა შეგეხებათ ახლა რომ ჩავხედოთ და რომ ვთქვათ პირველ რიგში, ხო? დიდი ენერგეტიკა გაქვთ. ანუ ეს პირველ რიგში რაში გამოიხატება? დიდი რესურსი გაქვთ, რომ აკეთოთ ბევრი საქმე. აი, მრავალმხრივი, ასე ვთქვათ, მრავალმხრივად დაკავებული, მრავალმხრივად გატაცებული. ხანდახან ის მომენტი ხშირად გექნებოდათ, უბრალოდ ხშირად გექნებოდათ ის მომენტი, რომ არ იცით რა ქნათ. აი, რა გააკეთოთ, როგორ გააკეთოთ? ენერგია მაწვება და არ ვიცი რა გავაკეთოთ. როგორ გამოიყენოთ? ისიც გეტყობათ, რომ დიდი წინანდებების გადავლა დაგჭირდათ, ანუ აი ფოლადი როგორც იწრთობა. აი ეს მოგიწიათ, იმიტომ რომ ამ მაჩვენებლით ახლა რა დაბადების თარიღის თქვენ გაქვთ, ხო? აუცილებელია რომ დროსთან ერთად ეს იწრთობოთ, იმიტომ რომ დიდი ენერგია, უკონტროლო ენერგია ხშირად და ამას ჭირდება კალაპოტში მოქცევა, რას თქვენ ძალიან კარგად გამოგდით, მაგრამ აქ ერთი პატარა მინუსი არის, რომ ხშირად აი ამ დროს, როდესაც ამ წინააღმდეგობას აწყდებით, ხანდახან ადამიანი ცოტა ცივდება ხოლმე. აი უფრო გონებაზე აკეთებს სწორებას. ანუ რაციონალური გონება ისწავლება. რაციონალური, კი, რაციონალური ხდება და უფრო ესე თვლის, რომ თავი დაიზღიოს ბევრი, ასე ვთქვათ, სტრესისგან. და შესაბამისად ესეც არის თქვენთან, რომ ცოტა ცივად უყურებთ საკითხებს, მაგრამ ქართარში კი გახსნა გჭირდებათ კონკრეტული მიმართულებების. ჯერ კიდევ ბევრი რაღაცა რაც აღმოსაჩენი გაქვს საკუთარ თავში და ეს კარები ცოტა დიღია, მაგრამ კიდე ჭირდება, რომ ეს რაზე დაყნობით მითხარით ახლა? კი, მართლა როგორც ფოლადი გამოიჭრთო, შემიძლია თქვა, რომ მეც ასე გავიზარდე, მაგრამ რაზე დაბადების წელმა თქვა ეს ყველაფერი? ის და ხოთ ოქტომბერი. ეს არის ფსიქომატრიცა. Ну, თქვენი დაბადების თარიღი მე დავაჯამე სპეციალურ წესით გამოვითვალე, ბევრი ორიანი გაქვთ დაბადების თარიღში. არა მარტო ესე, არამედ სხვა გამოთვლით 28 ხართ, 10-იანი ხართ და ასე შემდეგ.
Orianebi beori gireviat, nișnaus didi energia gakut, da rogoi ragatsa aitit rom adamien romelis kalapochi ver aktsevs sakutar energias, is mere anadgurebs. Titon amagamis. Khapek shvit ekhav khakhel shvit ekhav khan mech shvit ekhav khai su ragatsa khteba chems khorebashi. Ხო, ესეც არის. Ანუ კიდევ მეტი გაქვთ გასახსენი და ეს ენერგია არ ვარწავდეს თვით დაზიანებისკენ, ამიტომ ბევრად მეცად შეგიძლია შეეჭიდოთ. Ანუ სწორად უნდა მოიქცე და ჩემი ჯაჯის დაბადების თარიღი მაინტერესებს ყველაზე. ეს ხარ? Ar getui. Samoza cuti si cop bolu cu nebarom. Ara gia, ik tu vas cu tari gia. Dimaze, dimaze. Jobi aru dimaze. Ara atla ge unoi. Tu ik, uat cu. Ara cu tari gia. Aru cu via. Ara bobs bine. Me adik se nisen tu ili turme ararse bobs. Cosmosi da rat modis da imaz ambobs. Ne, ca tu ata vechi. Robu, cala peri gam, ar tu arase ambobs. Modis, dimaze. Catat. Nahet, timam tanme usmedit cu un spirul de terț, an moment, on arat cu spirul nacil, da, dan s-a interesat, ca și reac moci, nu ți-o vele bigi foarte țalien. Da, es nahet ratomarist cu un spirul de terpeli emoția, romel ți-o vele psa, cu dat esmoc, sunt ani cu un și țaris es si terpele, da, rat sunt nici nu lovania rom. Cu un și aris talien titi bavșuri energie, ai spirul de energie. Chihariat, ახტაცება გაქვთ დიდი, ასე თქვა, გულუბრყვილობაც, ოღონდ ეს ყველაფერი იმდენად კარგია და იმდენად ხელშეგრძოთ მომავალში, რომ მუდმივად იყოთ, შეინარჩუნოთ თქვენი სტატუსი და არ გაჩერდეთ, ასე თქვა. რაკაია? ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია. ასევე მნიშვნელოვანი ის, ხო, გულთან ახლოს მიგაქვთ რიგი საკითხები, ისე საკმაოდ გულჩვილია. ხო, გულჩვილობა არის, მაგრამ ეს ძალიან კარგი, იმიტომ რომ შინაგანი ბავშვი არის ძლიერი. მე მაგას დავსდევ სულ ჩემ შინაგან ბავშვს, რომელიც ძალიან მიტოვებული მაქვს. ჩემს შეძლებ დავამთავროთ. Ana care baru mi agar gamabrazos, aramouida mat ciprebi. Dihans ar shegilia tamashi. Ai adamians ro etamashot, ai ragats roli moirgot, es dithans ar shegizliat. Girchevniat ro ai vinc khart, rogori khart, eset mak, eseti gagitsnon da ese urtiertkmenot adamian. Anu dithans ro rolshi darches, es ar aris mistvis bunebri. Mere, esa jero mepereba, mere magineps kholme. Katma esetia, khoti jer mogiqvanen tavistan da mere gitkhave. Kho, ai და დადგად რო მორჩით ძიმაზე? Ну, კიდე ბევრი რაღაც ჩანს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეთერის ფარგლებში მორი საკმარისია. თუ რამე კითხვა აქვს, არ დავდოდო გიაზე გადადი. არა, მომისმენდეთ ერთ რაღაცას შემოგთავაზოთ. ექსკლუზიურად თავაზობთ ჯაჯაიძეს. აი, ყველაზე არის. დამასადეთ ერთი წუთით. ერთ რამეს გთავაზობთ, რო არ მოვაცდინოთ. Ვენგო. ხო, რო შეიძლება გადაცემა და ჩავეწეროთ მასთან. სხვა რამეს ვამბობ. Ხო შეიძლება რომ აი როგორ შეგვდათ ოჯახი, რა არის კარგი. მაგაზე გადავალთ ჯაჯოს ანალიზის შემდეგ. ჩა, შეეში და ძუ. გია ჯაჯაინძე მაინც არ მინდა. გადი თუ გინდა სტუდიით ცოტა ხარ. 28 მარტი, მაგრამ წელს არ ვასახელებთ იყოს ესე მისტიურად, გამოუცნობად. ნახეთ გიაში ყველაზე მნიშვნელოვანი რა მახასიათებელია რომ 28 საერთოდ 28 შეხას, მაგრამ ნუ შავის და თეთრის გარჩევის უნარი. აი საჯული შინაგანად რომაც იცის რა არის სწორი, რა არის არასწორი. და ეს ინტუიციის დონეზე აქვს რომ საზღვრავს სად იმოქმედოს და როგორ. ანუ არ ჭირდება ამისთვის ბევრი ფიქრი, ბევრი ანალიზი, აი ეს კარგია, ეს უ პირდაპირ იცის და ესე აკეთებს. და რა თქმა უნდა, დაბადების თარიღსაც იტყვის, ისე მოსწონს, რასაც ამბობ. უკიდეგანო ფანტაზიისა შემოქმედების უნარი. იმიტომ რომ თქვენი გონება აი სავსეა აი ესეთი ფიქრებით, რომელსაც ყველაფერს ვერც კი ამბობთ, იმდენად დაუჯერებელი, იმდენად არ მიდის შეიძლება ვერ გაიგონ ადამიანებმა, ესეც გახასიათებთ. გარდა ამისა, გწამთ ადამიანების. აი ადამიანებში, სწორ ადამიანებში შეგძლიათ ჩადოთ აი ესეთი იმპულსი, რომელიც აუცილებლად წინდა ხვდება ძალიან კარგად. ანუ ცნობთ ადამიანებს, შეგძლიათ იცნოთ ვის ჭირდება დახმარება, რა დოზის ჭირდება დახმარება და ნუ ერთგვარი გზამკვლევი ხარ სხვა ადამიანებისთვის. ღმერთო ჩემო, შენი გულშემატკივართ არმია გაიზარდა ეხა და ჯაჯემინძემ სიმაღლეში მოვიმატა. სიმაღლეში მოვიმატა. მაგრამ დაბადების დროს მაინც არ გვეუბნება.
Deda, ra saintereseoa? Kho, nu kide, ra tkoma unda bevi rame chans. Ubralot, rodesats ekha iseti formatit aris, iset sakitebs khoste vekhebi, rats Chvenze agar visaobrot, modi tu mogvindeba chven svagan shiqvdet. Itsit ra maintereset. Sogat astrologebi ambobe, rom es ar aris zusti metsnereba, amitom me rasats geubnebi, es ar nishtavs imas, rom es qolapeli ise mokhteba, rogors me vambob. Chven astrologis mikhedit, mudmivat gvaqs lavirebis shansi. Ras gveuneba numerologia, tu ki mas aqs, a iseti unari ro gvitkhras ragatsebebi. Rasperosats ar adamiani ეხება და ადამიანის პირიდან გამოდის და ის საუბრობს ყოველთვის არის ინტერპრეტაციის საგანი. ყოველთვის. ეს რას ნიშნავს, რომ ხელოვანზე არის დამოკიდებული ის თუ რამდენად კარგი ასტროლოგია, რამდენად კარგი ნუმეროლოგი და ფსიქოლოგი. ფსიქოლოგიაც დღეს მეცნიერება, სოციალური მეცნიერება, არ არის ეს ზუსტი, მაგრამ მაინც მეცნიერება. თუმცა ის ძალიან ბევრ კვლევას ეყრდნობა, ძალიან ბევრ კვლევას ეყრდნობა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აი მე რიგით ფსიქოლოგთან მივედი და აუცილებლად კარგად შედგება ჩვენი ტანდემი, იმიტომ რომ ადამიანს ჩვენ გვაქვს ჩვენი ძაფები, ვისთანაც მოვდივართ სინქრონში, რეზონანსში და მასთან კარგად ვიხსნებით. ანუ ქიმია მაქვს ადამიანთან, რო ამბობენ, შესაძლებელია ნუმეროლოგმა ციფრები დააკავშიროს, ხო? და აი თუნდაც ოჯახის თემასაც რომ გადავწდეთ, ხო? და ურთიერთობების თემასაც ზოგადად ადამიანები ვირჩევთ ქვეცნობიერ დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე, ჩვენთვის იმ მომენტში შესაფერის პარტნიორს. და ყველაზე ხშირი მაინც კაცობრიობაში ჯერ კიდევ არის, რომ ისეთ პარტნიორს ვირჩევთ პირველად, როგორც წესი. Რომელიც გვაზიანებს ერთმანეთს ვანად, აი ტოქსიკურობისკენ მიყავს. იმიტომ რომ ადამიანს საწყის ეტაპზე აქვს ემოციები, ემოციები თხურებს და ემოციებით საზღვრავს. სამწუხაროდ ემოციებით გასვავს, რო ეხა ეგ ამბავი? მაშ. როდესაც ადამიანი იზრდება, უკვე ხვდება, რომ იქ მხოლოდ ჩემი ემოციებმა არ გაამართლა, მჭირდება რაღაც უფრო მეტი და ნუ ციფრებიც ერთ-ერთია, რაც მათ შეიძლება გვითხრას, რომ ესე სწორია, ესე არასწორია. აი რჩევის ვიცემა ამ ნუმეროლოგიით, ესე ვთქვათ. Ოჯახის შექმნაზე ეს ობიექტურად როგორ მუშაობს და კონკრეტული შემთხვევები არის? რა თქმა უნდა, შეგიძლია რა თქვა და მე ერთ მაგალითს მოგიყვა და მე გავჩერდები, აღარ შეგაწყვეტიებთ. ყოფილა შემთხვევა, რომ უთქვიათ ამ თუ იმ ფეგბურთელისთვის ასტროლოგს ვთქვათ, რომ აი არ გაიკეთო პერიოდში ოპერაცია, თორე დამთავრდება ყველაფერია, არ დაანტო. არ ველაძე უთხრა მიშა საგარელმა, მუხლის ოპერაცია არ გაიკეთო. ვიყო იმაში რომ დომევოდა გასო. თვითონ ამბობს ამას ყველა ეთერში. არის ეს, არის ესე, რომ თუ ადამიანთან მიხვედი ენდობი მას, ასტროლოგია, ნუმეროლოგია არ აქვს მნიშვნელობა და ის გაძლევს რჩევას, ანუ მარკალის და შენ არ გაითვალისწინე, რა თქმა უნდა, შეიძლება ცუდი შედეგი დადგეს ამით. ერთ საინტერესო შემთხვევას გეტყვით, აი ქორწინების თარიღის შერჩევასაც კი მნიშვნელობა აქვს. აი მაგალითად ბრედ პიტი და ანჯელინა ჯოლი ძალიან კარად ეთავსებოდა ერთმანეთს ენერგეტიკულ დონეზე, მაგრამ იმდენად ცუდ თარიღში ჰქონდათ ქორწინება, რომ დამანგრეველი ენერგია იყო მათ. 11 სექტემბერს დაიწყეთ ეს გადაცემა შარშანდელი 2020 წლის, ხო? მერე გეტყვით? რა თქმა უნდა, გეტყვით, გამოვიდა. 11 სექტემბერი. 11 12 სექტემბერი იყო პირველი შაბათი. 21 21 წლის ბოდიში, ხო. 21 წლის. 21 წლის 11 12 სექტემბერი იყო შაბათკვირა, როდესაც ჩვენ პირველად გავედით ეთერში. უკვე კარგი მაჩვენებლები არის. 1-1-1-2. კი, ბევრი ერთიანია, ანუ ლიდერობა, ანუ რაც ახლა ტელევიზიის სივრცეში მნიშვნელოვანი რო ყურებადი, რეიტინგული ეს თვალსაჩინო იყო, ეს ყველაფერი არ მოგაკლდებათ ასე. იდო, ხო, ციფრები. კონში უკვე. ეჯაჯაჯის დამსახურება არ მაქვს. მოიზიდა ენერგიები. არა. აა, კაი, სახლში შევიდეთ ისევ, ანუ ციფრებზე და ოჯახზე გავაგრძელოთ საუბარი. აი, ნუ მაჭაკლები ხო არსებობენ, კარგ პარტიას გირჩევენ, რომ აი შენთვის ეს კარგია ფინანსურად, მატერიალურად, სოციალურად. შესაძლებელია ციფრით ვიპოვო ჩემი გულის სწორი, რომელთანაც ცხოვრებაში ვთქვათ, კარიერულ წინსვლასაც რაღაცნაირად მოვახერხებ, მასთანაც სიყვარული მექნება და შვილებიც რაღაცნაირად კარგ გზაზე დადგები. შესაძლებელია ესეთი რამ? შესაძლებელია, რა თქმა უნდა, რომ გზა გავიკვალოთ. გავიკვალოთ. კი, გზა გავიკვალოთ. ნახეთ როგორი საინტერესო ურთიერთობა ძალიან დიდი ხელოვნება საერთოდ და როდესაც იცნობ საკუთარ თავს, უკვე იცი პარტნიორისგან რა გჭირდება და ისეთ პარტნიორს არჩევ, რომელიც შენთან ახლოს მოდის და ხელს არ გიშლის. საწყის ეტაპზე როგორ არის? ეს ძალიან რთულია და ალბათ ასაკთან ერთად შესაძლებელია ეს ცოდნა მიიღოს ადამიანს, ყველას არ გამოსწრებს. ასაკთან ერთად და თუ წინასწარ იცი, თუ წინასწარ გააქვს ამაზე ინფორმაცია, უკვე შეიარაღებული ხარ. არის მომენტი, რომ თავიდან ჩვენი გადაწყვეტილება არის ემოციური. აი მომწონს, მინდა, მიყვარს, მოხდება ეს, მოხდება მერე განშორება და მერე უკვე ადამიანი იწყებს რაციონალურად მსჯელობას, რომ ეს მჭირდება, რაში დამეხმარება, მე რაში დამეხმარები და ესეც მნიშვნელოვანი საკითხია. აი, მაგრამ ემოციები თავის ხელს ხო
numerologia asta tot ubneba amasro, ai es adamiani, sheileba, ak iqos shentvis saxipato da, ai am ura amas miaktsiet, uratqeba urtiertobashi, rom am adamians sjirdeba Amitom tu ჩვენ ვართ ესეთი რაციონალურები, როგორც წესი პარტნიორს ცოტა სხვა რაღაცებს ვეძებთ, მერე რომ განსაკუთრებით უყვარდეთ და ვიგრძნოთ მისგან სიყვარულს. Თუ ამას ხედავთ, მაშინ ვირჩევთ. Ანუ ეს დაბალანსების მომენტი. Ხო, პირადად იყენებთ ამ ყველაფერს. Რა თქმა უნდა. Არა, ეს რატო აინტერესებს ეხლა? თვითონ არა, როდიდან და რა საიდან დაიწყო, აი როგორ იყენებთ ამ ყველაფერს? Da, cargat, cargi ședegebi, dat gatuara, este să interesează. Pirati magali tu prosa interesează. Sadski setup-set, lebiscin, ovel, tkvat, impotențiul partnior, ovel tu ești ficule, dia, ia mi martul, lebit, magra, mere, drostanet, dracu, eticnom, sagutar taus, da, adamiene, psa, ticnom, mere, itre, burtier, toba, cifre, biscare și magra, rogamot, mere, hute, biro, ui, harmonia și copilul. Ar eti rea copilul, ai Zalia Gido da Gulita, amis gamo, gamo ce ulha, copil, e getria, e șeila, e getria, nu uhtești. E citra, e o moment, roța arda vigere, ai iknep, da? E gebada. Da, e sunt prinavit. Armatebuli ოჯახი, აი მაგალითად ძალიან ხშირად გაგვიგია რომ უი რა წარმატებული ოჯახია, აი როგორ შეიძლება. Აა, ნუ წარმატებული ოჯახი, სამსახურე გაქვს მატერიალური, ყველაფერი, ყველაფერი აღარ შეგაწყვეტეთ. Წარმატებული როგორ არის? Შე ორი ასხვებული ამბავია. Შე რამცი რამდულეში როგორი ხარ? Და საზოგადოება როგორ არის ხო შე? Mesim, me n-am dus la Amitom, ai ჩვენი პიროვნებაც და ჩვენ ის ადამიანი, სანაც ოჯახს ვქმნით, კარგად იყოს ეს ყველაფერი გააზრებული. Და კონსულტირება ძალიან კარგი რაღაცა არის ამისთვის, რომ ვნახოთ ის ძლიერი მხარეები, იმიტომ რომ არ არსებობს ოჯახი, სადაც არ აქვთ რაღაც ძლიერი მხარე, აი რაღაცა არ შეუძლიათ. Ხშირად არის უბრალოდ რომ negativuri mi-am artulebit, mi-am zis, scola peri, tum sa aris, mi-am zis. Pentru asta, ce trebuie aici să am negativ? Negativ, acum, în moment, tine, bai, rog, ce da mi-e, tine, bai, și șef sura. Ei, da mi-e, ai și din momac din nebeli, solac, imit o maris, momac din nebeli rom, ucir si imi, kitan gamosla adamians, ai tu mă agresi, dan prazi, dan și șta. Morevi, ara. Upe inerția smi, ca o sa da mi-e, da, ai kitan rogamu, hui, da, uci lebele, suham gamu, ghi, codos, heli, da, șira, da, stored, psihologic. Ოჯახი შექმნა, აი მაგალითად, მოდის წყვილი და ამბობს, აი როდი შექმნა,
ai helis moțeras, am jurist eras, corțilis tarihi, am azac, mișnelobă, da? Italistine, be. Nu sunt am trebuit să-l trodă, deși gașor de biau, ce văd, este drosmovat, are heli. Mai si, o da, irda pe irda, am ertat mitrarom, șeni, cortine, baganți, nu, ia, vinți, movida, da, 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 ai ki tu ara mangalitat satsro takhedavt kholme da 12 12 11 12 21 sub polodros egrea es aris sinkronino shenda gaakishania ro samqarostan sinkronshi khar am drosa sora sori mimartulebit mi ara prisig masakera ise sul ai bolo 1 2 tve aris sul satsro davkhedav an 10 10 an 11 11 da aghmoshta ro chemi shulits asea sinkronshi vart akhla sinkronshi khart da unda gamoikuliot ra gchirdebat ai am etapistvis rom Sat cam o viculiot. Ertoaici. Ancoit. Șen sincroni ar. Individualul ăsta ce va. Asta e bumat gaina zemara. Verga, verga. Veret, veret. Vere mitxari. Reclamă. Ce mi corti ne barato e coganțelul. Albat i-i cune, albat numerolog, e bit, albat i-i cune, da mi-a nebivins, rusul a tagizar, da mai se buzi și anu arșeid leba, mai si garat om gavșordit, an martla ganțelul e mai si. Mai si, ra, da, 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 mai si, scoate șoris, mai si, si mi tomaris rom, zvel rom și agniș ne-au nesurat, suleps mi-a gepne ne-am dros pate, ușta, ar corti ne botne, ne si hom, cum drebis, da mi soale bule bist vis, pate vis mi gebis, trota, e tradițiula. Marto rusule novan romi tus harmonia și vorta sincron și am asusavlopt, mașini probleme vis nakleba tu cu cuneva, da? Upro martivat, martivat, martivat. Magi sot, da, vă poiba, tavari, vigneva, da, ai cuat, tu cu erogul pe bita, e variante, mi cargia. Agațez, nu ispe, gai, gai, da, mere, gai, falis. Ai cargi sot, da, se udzlie tu ara se cvalos, se ni bedi. Romeli me tarigis, Sotnas. Magali te trovi ca de tcolam, gias daba de bisteli, si ai tcoleba tu ara rami ce tcoleba. Ce razguli sa rodi sa ocre bistea ragata eva. Ragata tarigi. Sori da da tcoleba. Aris trebi, magali te trovi ca tot au pro numerologia, meti simți mea, aris magali te cu smeti ritzui, oci ritzui. Am dros, mi-e iradat. Ar ar vii repolim nișulon gata să odle. Pstai imas vint ciuentan modis da constatul de urcevrot habișei ca un home. Este trepși ragat nișulon gata să odle. Să cai isro cu atisa stum mog martava nimi doar princip și ciuenze adamo ki debuli rodis ca vechit ciuent. Prometat nat lobistros da opilășem tău rosat ceasachvis tarigit a interese. Da rodis ki nebuda ugat. Am asat sotajoris dalian dedim nișulon bag iar ceasachvis tarigi mog mendesimaze na copii. Mă vici rodi ceasachvis. Randina Zlieri. O să te rog, ce avisa, hei, asta s-a făcut samo za tormetic, li smart lauici. Ho, e să egi mebrzoli, avi. Da, ba de bam deci. A, nu, prai nataluri, didi brzola gamoviare, ho. Zima de da, niște nu bag, da, e tiram, da, da, gitra. Getui, zima, meci per gitar, e hlali. Reclama za getui. E tiram, da, gitra, zan, mokletui, tui. Teli ცხოვრება ციფრებს წერდი. Აი ესე მექანიკურად წერდი ციფრებს. Მე ეს ციფრები გადავიყვანე აი ალფაბიტში და ასე შემდეგ. Რატო ვამბობ ახლა ამას? Მე მაქვს ჩემი მეთოდი. Საქართველოში ერთადერთი ადამიანია ბენგო ლომთაძე, ვისაც ვენდობი, იმიტომ რომ მისი ნუმეროლოგია და სწავლება არის განათლებაზე დაფუძნებული და არა ხო და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო და აუცილებლად ბედნიერ ციფრებზე ვისაუბროთ რა არის რომელია ბედნიერი ციფრები თუ არის ესე არის რა თქმა უნდა ნახე 12 ეს არის ყველაზე საკრალური ციფრი 12 საათი გვაქვს 12 ზოდიაკოს ნიშანი გვაქვს ეკლიფსი 12 მოციქული ყავს და ასე შემდეგ 12 არის სამიანი იმიტომ რომ 1 + 2 არის სამიანი სამება გვაქვს, ხომ? Აი სამის კავშირი, ეს სამის ენერგია.
Amitom, sami tormeti, odzdaerti, esaris harmoniuli ciprepi, erti daigivia, da, rogorc cesi, aiam dres, andaba de bulia da mienibi, an andres mirebulicat odleba, ședarebit pro harmoniuliam, șvidiat, armatebis, montania. Aris magalda, șvidianit, unde sunt pus aris coaris, indor șvidian dit ca martlebas, da, dit ca martleblobazet. Mia nișneps, este arătăm că de bulia da mianze, rândunat că îți sunt disierii aș să cutar cum de bepș. Sâmbeti, sâmbeti. Năhe rari sîți arminda ma urbels movat colo, amat ma îți ia nehat cuili că mi cuarts magram. Cuili aș fi gros fantazioro. Fantazioro, bagai care rusul. Marfa este, sunt cuili că arminda. Năhe. Ne fantazioro. Me zalian xirat. Baron Newhouse. Zalian xirat, sau col me iset că îți trebuie să romelici vici magram. Ძალიან მა ინტერესებს სხვა მოსაზრებები. 13 რიცხვი. Ცნობილია როგორც თარსი. Არის ქვეყნები, რომელიც საერთოდ 13 აქვს ამოღებული. სართული არ არსებობს, მაგალითად დარბაზში რიგი არ არსებობს და ასე შემდეგ. Რა არის ეს 13? Ნუ ოღონდ ნუმეროლოგია. 13 იგივე 4-იანი. Თუ დასავლეთში ნ მე 13-ასო. მე 13. Თუ დასავლეთში არის 13, აღმოსავლეთში ეს არის 4-იანი, ზუსტად იგივე დატვირთვით რაც არის 13. Ეს არის ტრანსფორმაციის და გარდაქმნის. ადამიანს რა აშინებს? Ცვლილებები, ის რასაც ვერ აკონტროლებს. Და სამყაროში ეს მნიშვნელოვანია ჩვენი განვითარების რო ისეთი განსაცდელი მოდის რომელსაც ვერ ვაკონტროლებთ და აი განსაცდელს რო ვაკონტროლებთ ის რაღა გაკვეთილია რაღა განსაცდელი ამიტომ ადამიანებს აქვთ აი ამისკენ არიდების მომენტი რომ მაქსიმალურად სტაბილური გარემო შეიქმნან და სწორედ 13 არის სიმბოლო გარდაქმნის და ასეთი ანუ თარსი არ არის. არ არის თარსი. ეს არის ცვლილებების გარდაქმნების ოღონ ეს გამახსენა 13-ში ხომ მოიგო თასი დინამო Nu am văzut că ești la mine, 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 ești la გვიწევს ცვლილება, გვიწევს პრობლემებში თავის ამოღება. Ისე სამყაროს ისეთი წესრიგი აქვს, ხელი არ უნდა შეუშალოთ და უბრალოდ მივენდოთ, მივყვეთ. Დიდი მადლობა აქ მოგზანებისთვის.